საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, მაპატიეთ, დღეს ცოტა ხმაზე რაღაც პრობლემები მაქვს და რაღაც ესეთი უცნაური ხმა მექნება, მაგრამ არა უშავს. 19:45 მოვიდა. გილოცავთ ხარების წმინდა დღესასწაულს ყველას მეგობრებო და საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე დავიწყოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის. აბა მე რამდენია? 2360 ტირაჟი 111000 ლარზე მეტი ჯეკპოტით ვარ და ვნახოთ აბა დღეს რა მოხდება. 3 2 1 დავიწყეთ. დავიწყეთ მეგობრებო და უჩვეულოა ხო ლოტოტრონ ესე ცოტა ხმადაბალზე რომ გესაუბრები, მაგრამ შაბათ-კვირას ოქროს ბურთები ამოხტა და იქნებ დღესაც ჰა გაგვახარვა მხარება დღეს და ამოანათოს ოქროს ბურთმა, არ იქნება ურიგო, ხო მეგობრებო? ნამდვილად დავიწყოთ 2360 ტირაჟი და ვნახოთ ხუთი აუცილებელი ბურთი ნამდვილად იქნება და შუალედში სადმე ოქროს ბურთიც გაგვიხარდება ძალიან. 30 არის პირველი ბურთი 2360 ტირაჟი 30-მა გახსნა მეგობრებო და ვაგრძელებთ 30-ის მერე. აბა ვნახოთ ვინ დაიკავებს რომელი ბურთი ადგილს. ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი 18, ჩამოგორდა 18 და ორი ბურთი უკვე ცნობილია 30 და 18 არის მესამე ბურთის ჯერია, ასე არის ხოლმე ყოველთვის. 27 არის მესამე ბურთი, სამი ბურთიც არის, ორი ბურთი დარჩა ყველა ვარიანტში და აბა მიდი ოქროს ბურთიც რა, ლოტოტრონ ძალიან გამახარებ და არა მარტო მე, პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს და ლოტოს მოყვარულებს გაახარებ ხომ იცი. 14 არის მეოთხე ბურთი და აი ახლა ვნახოთ როგორ დასრულდება 2360 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია. არა ოქროს ბურთის გარეშე ვართ დღეს და 22-მა დაასრულა და 2360 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია ასე გამოიყურება და მოდით ჩვენ გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ აბა. 30, 18, 27, 14 და 22. 30, 18, 27, 14 და 22. ველოდებით შედეგებს ძვირფასო ლოტოს მოყვარულნო და რაღა თქმა უნდა ტრადიციულად YouTube არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ლოტო წერტილი ჯი ხომ გახსოვთ? მარტო კი არ უნდა გახსოვდეთ, არამედ უნდა შეხვიდეთ, გაიაროთ რეგისტრაცია და დაუმეგობრდეთ ამ საიტს. ხვალ სამშაბათია 6:42-ის მორიგი ტირაჟიც მოდის და აქ შეგიძლიათ, იქ შეგიძლიათ ლოტო წერტილი ჯიზე ჩვენი ორივე ლოტოს ბილეთების შეძენა ონლაინ. რაც შეეხება შედეგებს, 745 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და გაიყო მოგება ორ ნაწილად და მოგებამ ბილეთზე შეადგინა 188 ლარი. ასეთი ამბავი იყო 2360 ტირაჟში. ვნახოთ ხვალ რა იქნება ყველას მოგება.